Als je kijkt naar de schilderijen van Idolim, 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 naar de schilderijen van Ik heb een hele periode dat ik heb gedaan. Hij is een robotproces, hij is een robotproces. Goed, het is een robotproces, maar ik heb een businessman. Ik heb een robotproces, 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 ik heb een Da, arazdros, aiseti ragatsa sakmiani. Arari chemi sakme. Khelpasebi mere sashemzalo dereg ragatsa ragats. Ai sanam makvelapers auget algo. Zartuli iqo. Ღუმელი 4 თვის დაგვიანებით ჩამოვიდა. Წლის შეკრებილი გუნდი შეიძლებოდა დაშლილიყო, მაგრამ მაშინ წამოვიდა ექსპერიმენტების მთელი ტალღა. იმდენი ნამუშევარი დაგროვდა, რომ საბოლოოდ ყველაფერი გამოფენამდე მივიდა. ამ გამოფენას მაშინ მხოლოდ ერთი ფერი ჰქონდა: თეთრი. თეთრი თიხა, თეთრი სტუდია და ასე დაერქვა საბოლოოდ გალერეა სახელოსნოს White Studio. Უცებ დაგროვდა რაღაცა 300 ნამუშევარი. Ფანტასტიკური, ყველა განსხვავებული. Ვიფიქრე და თუ არ გავაკეთოთ გამოფენა. Სულ თეთრი ნამუშევრების გამოფენა იყო, თეთრი ფაიფურის, ნუ აი ულამაზესი გამოვიდა. Სახელოსნო და შოურუმი ერთად ამაზე ჯერ კიდევ მაშინ ოცნებობდა, როცა უცხოეთში მოგზაურობდა. ეს სურვილიც თავისი დასულდა, ფართი სიმცირის გამო ერთად გამოვიდა სახელოსნოს და გალერეაც. Მაგრამ აქ მთავარი მაინც გუნდია. Ერთ ნამუშევარზე რამდენიმე ადამიანი მუშაობს, ერთი ხატავს, მეორეს ამოყავს, ფორმას აძლევს, ძერწავს, მოხატავს, გამოწავს. Ერთდროულად მუშაობს სრულიად სხვადასხვა ხედვის ადამიანი. Ეს უფრო საინტერესო ხდის პროცესს, შედეგს. Საერთოდ თulis რომ მისი ბიზნესური ნიჭი თუ რამეში გამოვლინდა, ეს კარგი ორგანიზება. Albat maks monatsemebi organizebis, ai sakmis organizebis, imitom da nichi im adamianebis povnis, romeli adamianebit zustat gamodgeba am sakmistvis. Pirveli tslebi namzvat ar gvegona ro ragatsa akedan gamovidoda. Ise gamovida ro White Studio malevi aidga pekhi, tarmateba tsnobadoba. Amashi im adamianebis damsakhureba, romlebit kartuli traditsiuli keramikuli skoli sheidzleba itkvas rom bolo shegirdebi arian. 90-იანმა წლებმა ყველაფერი გააჩერა. Კერამიკული ქარხნები, სასწავლებლები, მხოლოდ მდარე ხარისხის ნაწარმი და სტაგნაცია. Დიდი გაჩერების შემდეგ თავიდან დაწყება მარტივი არ იყო. Ქართული კერამიკის გამოცოცხლება გარედან მოტანილმა დიდმა ინტერესმა გამოიწვია. Ეს ის არის ისი გაჩუქებაც ამაყად შეგიძლია და საპატიოა. Სტუდიას თავისი ნიშა აქვს. Ტექნოლოგიების უქოლობა ბევრ ამაში უკანწევს, მაგრამ ხშირად ექსპერიმენტების საშუალებას იძლევა და სიახლეები მოაქვს. Მათაც დაიწყეს ახალი ექსპერიმენტი ქართულ თეთრ თიხაზე. Ik heb een beetje een უცებ een beetje een თეთრი თიხა, ქართული თეთრი თიხა და გადავწყვიტეთ რომ აი ეს თეთრი თიხა დაგვემუშავებინა, კვლევა ჩაგვეტარებინა და დავარქვით ქართული ფაიფური, იმიტომ რომ მაღალგრადუსიანია, გამჭვირვალობა აქვს და ნუ არანაკლებ კარგი მასალა. Აქ ძალკია ქართული ხაზი, ქართული ორნამენტი, ნახატი, ფორმა, დეტალი, რომელიც ყველაფერში შეიძლება გამოხატო, ყველგან შეიძლება დაიტანო. საქართველოში ხან თურქი იყო, ხან ირანელი, ხან ევროპული გავლენა იყო, ხან ასე და აი ამ მიქსის დროს იქნებოდა რაღაცა სტილისტიკა, რომელიც უკვე გრძელდებოდა როგორც ქართული. Ამიტომ აი ეს ირანული კერამიკა იყო ესეთი ქაშანური კერამიკა და ქართველებმა როცადეს თავისი ვერსია გაეკეთებინათ მაგისი, აი გამოვიდა რაღაცა აი ამის ვარიანტები. Გვაქვს კიდე დმანისის გათხრებში ნაპოვნი ნახატები. Სათვალავით არ ეყოფა მერამდენეთ შემოარტყა თიხას. Მერამდენეთ მიუჯდა დასგას, ამოიყვანა და მისცა ფორმა. Ცხეთის პროფესიულ სასწავლებელში მაშინ თიხასთან მუშაობას ბევრი სწავლობდა. Ასეთი ოსტატები ახლა ცოტანი არიან. Robert Ignašvilis ხელში დღეს უკვე White Studio-ის მრავალფეროვნება გადის. Აქვეა ნატოს კაბინეტიც. Ეს რეულიტებს ყველა დაკვეთას, ვარიანტ ზომას, ფორმას, რა უნდა გაკეთეს სახელოსნოში აღწერია. Რო ხო დროის განსაზღვრა. Კერამიკოსისთვის ყველაზე საკრავი მაინც ღუმელის გახსნა. Ერთია როცა უყურებ როგორი ფორმა ამოყავს, მაგრამ როცა ღუმელს ანდობ და შენზე აღარ არის დამოკიდებული, სულ სხვა. Შეიძლება გააკეთო ერთი და გამოვიდეს სხვა რა. Აქ უკვე ცეცხლის ენა უნდა იცოდე. Ამას ცოდნა და გამოცდილება სჭირდება. Სანამ ჩვენი მებუხრე მოვა გამომწველი. Ჩვენ უკვე რაღაცები იქიდან მოპარული გვაქვს ღუმელიდან.
ძალზალკე გავკურდავთ ხოლმე ყუმელს რომ ნახოთ რეები გამოგვივიდა. ხუთმა წელმა მთავარი სტაბილური მუდმივი დამკვეთები ცნობადობა ადგილობრივ და გარე ბაზარზე მოიტანა. მთავარი საზომი ისევ ემოცია რჩება, როცა White Studios ნამუშევარი ვინმესთან ან სადმე მიდის, არა ბიზნესმენი იღვიძებს მასში. ითხოვს იმას, რასაც მუშაობის დროს დებს და როცა ხედავს უემოციო დამკვეთს, შეიძლება უარიც თხრას. ამას ყოფის უნდა აი განწყობა რა, შემოქმედებითი სახელოსნო ითხოვს სიმშვიდეს, განწყობას და რაღაცნაირ სხვა მუხტს. ფაქტია, მასში საქმიანი ვერ ჩამოყალიბდა, მაგრამ ზუსტად იცის, რომ ამ საქმემ როგორც მხატვარს სრული თავისუფლება მოუტანა და ამისთვის 30 წელი დაჭირდა. თუ კი ადრე მუშაობდა იმისთვის, რომ შემდეგ მხატვარი ნატო ერისთავი დაეფინანსებინა, White Studio მას შესაძლებლობა მისცა. სტუდია მუშაობს დამკვეთზე, კომერციაზე, მაგრამ კერამიკოსი ნატო ერისთავი აკეთებს იმ კერამიკას, რაც მას მოსწონს, უნდა ეძებს და ის ცალკეა სხვა გამოფენებითა და დამუშევრებით. მე როგორც შემოქმედი ნატო ერისთავი კიდე აბსოლუტურად სხვა კერამიკას ვაკეთებ. ეს არის უფრო თანამედროვე კერამიკა, ეს არის უფრო არაგამოყენებითი კონცეპტუალური კერამიკა. აი ამ White Studios შემოსავალი მე მაძლევს უკვე საშუალებას, რომ ჩემი შემოქმედებაც გავაგრძელო და ვიმუშაო და ანუ არ შევიზღუდო. მას გამოუვიდა საქმე და სიამოვნება ერთად, რომელსაც სტაბილურობის განცდაც მოაქვს და სიამოვნებაც. აქვე რასდროს ნახავ ერთფეროვნებას, ამიტომაც არ გადადის აქაურობა რუტინაში. სიამოვნებს ისიც, როცა თვითონ ურჩევს, არ ბეზრდება, როცა დაკვეთა წვილმანებშიც გადადის. აინტერესებს დამკვეთიც, რომელსაც სწავლობს, რომ მერე მოერგოს. ყოველთვის გახვედრებს არჩევანს: ჩაიდანი, სანათი, ჭიქა, თეფში, ანგელოზი, ბროწეული, ჩიტები, ლარნაკები, მაგრამ ერთი რამ ზუსტად იცის, რომ გალერიის ქვევით კერამიკოსის თავშესაფარია: სახელოსნო, თიხა და ღუმელი.